მოგესალმებით ხალხო, როგორც ხართ? კიდევ ერთი ვიდეოთი გევლებით, ეს არის Minecraft Hello Neighbor-ის შემდეგი ეპიზოდი. ნუ ხო, ახალი ეპიზოდი ძლივს როგორც იქნა გამოდის და შეგახსენებთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის ღლაკის გააქტიურება არ დაგავიწყდეთ. წინა ვიდეო ეპიზოდში როგორც ნუ ხო კი არა გვახსოვს, მეზობელმა დაგვმარხა ცოცხლად და უნდა გავექცეთ და რავი, იმედი მაქვს მოგეწონება დღევანდელი ვიდეო და რავი, იმედი მაქვს გავექცევთ ასევე ჩვენ მეზობელს, აი იმ გიჟი მეზობელს ეხლა რომელიც ნუ ხო წეღან ეძინა რაღაცა რაღაცა აკეთებდა რაღაცებს, წეღან ხან რაღაც ტრენდებს იღებდა და ცეკვავდა ვიდეოებზე და რაღაცები და მოკლედ რავი რა, მოკლედ უნდა გავექცეთ. კაი. ოხ, რა ხდება? გათენდა მგონი. ოხ, ჩემ, გათენდა კი არა. აუ ეს კიდე რაღაცას აკეთებს, ცეკვავს თუ რას აკეთებს, მაგრამ კაი, უნდა გავექცე აშკარად. ცოტა ჩუმად ვიყო. ოკეი, წავიდა. ოხ, ჩემ, მიდი, ოპა, ეგ არის. 1 2 რა ხმებია? არა. რა ხმებია შენი მანქანა რას აკეთებ? ოხ, ჩემ. ვაიმე დავაფარო ისევ ჯობია ჯერჯერობით. ვაიმე კინაღამ დამიჭირა ტიპმა. ხო არ ხატაობ ხალხო. ამას ეხლა გონია რომ მოვკვდი, მაგრამ უნდა გავექცეთ ყველა ვარიანტში ამას და არ მოვმკვდაროთ, ნუ ხო როგორც ხედავთ. და უნდა გავექცეთ, ოპა, აუ გავტეხეთ, აუ მომეჩვენა, ვერ გადარჩებოდა ის იქ ჩემს წინ ამბობს. Everybody dance now, კარგად იყავი, ჰა, ასე ნუ მეზობელო, აბა ჰე რა გეგონა აბა. არა კი, აბა რა გეგონა, ჰა. აი ეგრე, აბა რა გეგონა? ასოდეს დაბრუნდი აქ. ისე მოგიტრიალდეს ეგ ყველა სიტყვა, როგორც უკან, როგორც მაკადრე რა. გაიგე? ამას უყური აქ ერთი. ვაიმე. ნუ მოკლედ მეგობრებო, ახლა მოკლედ შევალ საიტზე, რაღაც სახლებს ნახავ, ეს ჩემი ძველი სახლი უნდა დავდო გასაყიდად, ან ბარემ საიტზე რომ ვინმე იქნებოდა იყიდოს და დაგიბრუნდებით. უხ ეს საზიზღარი ჩემზე ამბობს ის კიდე. კარგი, ეხლა დაგიბრუნდებით. ვაგრძელეთ მეგობრებო ვიდეოს გადაღებას, ნუ როგორც ხედავთ უკვე. და მოკლედ აი ქვე ნახე, აი ეს სახლი, აი ამ მეზობელის სახლისავით იმ წინა მეზობელთან შედარებით უფრო ნუ პატარა არის ოდნავ, მაგრამ ამის გვერდზე იყო და ხო კიდე მეგობრებო, აი იმ მეზობელთან ვიძახდი, აი იქ რო იყო. მოკლედ იმაზე ცოტა პატარა სახლი არის, მაგრამ აი ეს სახლი იყო კიდე ამის გასაყიდად და ეს ვიყიდე რა, ეს საკმაოდ იაფად, ანუ 50,000 დოლარს. ეს ერთ წამს ვსო ვაგრძელებთ. და ეგ არის აი ეს ვინ არის ტო? აუ რა რა ტვინი ამ რადიომ ხო ტვინი გაბურღა, მე რამდენჯერ უნდა ჩავლეწო. ვახ ჩემი. კაი, არ ვიცი, მაგრამ აი ეს არის ეს სახლი არის, ორსართულიანი არის და კაი სახლი არის რა მოკლედ და შევიდეთ ახლა დავთვალოთ, ვნახოთ როგორი რამე არის. ცოტა თამაში, ცოტა ხმებს ავწერთ ამაში. აუ კიდე ახალი მეზობელი, ამ ახალ მეზობელზე ვიყავ, ამ მეზობელზე ვიყავ რო ჯავრი? არ ვიცი, ხო, აქ რაღაც ფორმები არის და წიგნები. ხო, სადაც საბოლოოდ გამოგვადგება. კარგი, შევიდეთ აი აქეთ ოთახში. უხ, ცოტა კი მომშვიდა ხო იცი შენ. შევჭამო ერთი. კარგია. ის უკვე მეთორმეტეა. რა? ოხ, ჩემი. ეს მეზობელი გიგია და ხო აქ რაღაც საკანი გვაქვს, არ ნუ ხო რა, ალბათ რამე შეიძლება გამოვიყენო რა საკნა თუ არა, უფრო სხვა რამისთვის მაინც. ამასაც დავამატებ ჩემს სარდაფს. ვახ, ჩემი რეებს იძახის ეს მეზობელი ტო. უკრაცრავად. ერთ წამით დაგიბრუნდებით ეხლავე. ვაგრძელებთ და კაკუ არის აქ სახლში ვინმე? რა, აუ, რა ის მოვიდა? ვახ, ჯანდაბა. უკრაცრავად არის სახლში ვინმე? კაკუ, ოპა, გამარჯობა. და ეგრევე ხელი არ დამარტყე თქვენ. ვინ ხარ შენ? რა, მე ახალი მეზობელი ვარ, აი გადმოვედი ახლახან 50,000 დოლარად ვიყიდე ეს სახლი ძალიან იაფად და ხო არ იცი რავი მომყიდეს უბრალოდ და რატომ ხო არ იცით, ანუ საიტზე იდო რა და ამ საიტიდან შევიძინე. და ერხა ვინც მოკიდა იმას. ვახ, კარგი, არ ვიცი რას იძახის, მაგრამ რავი, სახლში არ შემოპატიჟებთ არ რამე ეგეთი. ხო, აბა იმდენი მოვკანი. უკრაცრავად რა თქვით? რა თქვით? რაღაცა იმდენი, ხო აბა იმდენი მოვკალიო რაღაცაო. არაფერი რა შენი საქმე შენი რა საქმეა? კარგით, კარგით. თუ პირადულია, კი ბატონო. წამოდი, კარგი. შევამოწმოთ აბა თქვენი სახლი, წავიდეთ. ხო, შემოწმებაზე იმას ვგულისხმობ, რომ ანუ დავათვალიროთ რა. წამოვიდრი. უკრაცრავად რა უხეში ხართ, რა იყოთ? ტუალეტია აქ. კი ბატონო. აქ როგორც მივხვდი, გაზი. ხო, კი ბატონო. კარგი, მოკლედ ამას კარები მოვხუროთ ერთ წამით. გაზი. ქროუბარი რაღაც თქვენი საძინებელი. კი ბატონო, ეგრევე მივხვდი ეს საძინებელი რო იყო და ესეც სამზარეულო რა. კუხნა. გასაგებია. კი ბატონო, მოდით, აბა, აბა, აქ რა ხდება, აქ რა ხდება? აქ რა ხდება? ვახ, აქ რა ხდება? აქ არ შეიძლება. კარგით. კარგით, კარგით. მან მოდით აბა აქ დავჯდეთ, რა ვისაუბროთ რაღაც. წამოდი. კი ბატონო, რავი, აგერ დავჯდეთ უბრალოდ ვისაუბროთ. რა ხდება თან ნახოთ. ხო. შეგიძლიათ ისე წყალი მომიტანოთ, იმიტომ რომ წყალი არა მაქვს და ცოტა მომშივდა კიდევაც. კი, გაიხარეთ. ნუ მოკლედ მეგობრებო, ეს მეზობელი რაღაც ძალიან უცნაური ჩანს. მოკლედ ეხლა დაველოდები რომ გამოვა წყალს რო გამოიტანს, მაგ მომენტი და გებრუნდებით. всё, ვაგრძელებთ მეგობრებო და მოკლედ ეგ ერთი 10 წუთი არის შესული და მოკლედ რავი და იმედი მაქვს გამოვა მალე რა. მოვდივარ, აი всё. მოვიდა, კარგი, კარგი. აბა მომიტანეთ წყალი. ვა, მაგრად ყიმს სხვათა შორის. ვა, აი დალია. ვა, წყალი მithოვე ეს რა არის, წყლის გადასხვა კი არ მithოვია. ჩემი, მადლობა, მადლობა. მადლობა დავლიე, დავლიე. დავლიე, დავლიე, მადლობა, კარგი წყალი არის, საკმაოდ. ვახ, ჩემი ეს მეზობელი ვერ არის. გადი. რატომ აგდებთ? ერთ წუთით რატომ აგდებთ სახლიდან? უკრაცრავად რატომ აგდებთ? კაი, წავალ თუ არც მინდა, რავი. კარგი, კარგი, მივდივარ, ხო, რატომ აგდებ რა, რატომ ირტყავ საერთოდ? მივდივარ, ხო, მივდივარ. მივდივარ, კარგი, კარგად აბა. всё, კარგად. წავედი და ჩემ ტერიტორიასთან ხართ უკვე. ჩემ ტერიტორიასთან ხარ. ოკეი, ერთ წამით. ვაგრძელებთ მეგობრებო ვიდეოს გადაღებას, როგორც ხედავთ, რაღაც ხაროზე იყო იქ რა პატარა და მოკლედ გავაგრძელოთ მოდი ვიდეოს გადაღება და აუ ამ ავარტყამ მაგას. კარგად. მოკლედ თან დღესაც სულ ეს იყო მოკლედ არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არც გავწერა, არც ყლიკის გაქტივება. კარგად.